ვისაც სახლში ძაღლი ყავთ და გასაკუთრებით ახლა როცა გარეთ ძალიან ცივა და ასე ვთქვათ ძაღლების გარეთ ყოფთ და სახიფათო და არასასურველი ახლა კი უკვე მოვიდა ის დრო როცა ჩვენ მთავარ თემას უნდა შევეხოთ რომელზეც ვისაუბრეთ და ეს არის ტრაფიკინგი საკმაოდ ვრცელი თემა და საკმაოდ პრობლემატური თემა თუმცა ერთ-ერთი ეს არის თემა რომლის აღმოფხვრა ითვალისწინებს კომპლექსურ მიდგომას და ერთ-ერთი მთავარი მიმართულება არის სწორედ განათლება ამ მიზნით მე-9-10 კლასის სახელმწიფოებაში სამოქალაქო განათლების მიმართულებით ანუ ამ პროგრამის ფარგლებში და ამ საგნის ფარგლებში შესული არის სწორედ ერთ-ერთი მთავარი არის ტრაფიკინგთან ბრძოლა და განათლების მიწოდება სწორედ და სკოლამდელი ასაკის ბავშვებისათვის ამ თემასთან დაკავშირებით გვექნება საუბარი და ყავს სტუმრები როგორც უკვე გითხარით ნინო გურგენიძე პროექტის ხელმძღვანელი და ნათია ჯოხაძე განათლების სამინისტროს ეროვნული სასწავლო გეგმის დეპარტამენტის ხელმძღვანელი მოგესალმებით დილამშვიდობის საკმაოდ საინტერესო და ასე ვთქვათ პრობლემურ თემაზე გვიწევს საუბარი დილიდან თუმცა ეს არის პრობლემა რომელიც ასე ვთქვათ კომპლექსურ მიდგომას იმსახურებს და სანამ უშუალოდ ამ თემაზე საუბარს დავიწყებ თქვენთან, მაგრამ ამ თემაზე იმუშავა ჩვენმა ჟურნალისტმა ანა მეზრიშვილმა და ნახოთ სიუჟეტი. მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაცია Holiday Inn-ში საზოგადოებას ტრაფიკინგის თემაზე 5-წლიანი პროექტის შედეგები გააცნო. ადამიანებით ვაჭრობა, რომელსაც თავისუფლად შეგვიძლია მონობის თანამედროვე ფორმა უწოდოთ, მთელ მსოფლიოში აქტუალურ საკითხს წარმოადგენს. სწორედ ამიტომ 5 წლის წინ შვეიცარიის განვითარებისა და დახმარების სააგენტომ საქართველოში, აზერბაიჯანსა და სომხეთში ტრაფიკინგის პრევენციის სასკოლო განათლებაში დანერგვა დააფინანსა. პროექტში მონაწილეობას იღებდა როგორც განათლების სამინისტრო, ასევე სხვა სახელმწიფო უწყებები და არასამთავრობო ორგანიზაციები. პროექტის მთავარი მიზანი შესრულებულია და ის, რომ დღეს სამოქალაქო განათლების სასწავლო გეგმაში, ეროვნულ სასწავლო გეგმაში შესულია ტრაფიკინგის პრევენციის თემა, სწორედ ამ პროექტის დამსახურებაა. პროგრამის ფარგლებში მე-9 და მე-10 კლასის მოსწავლეებს მთელი საქართველოს მასშტაბით ტრაფიკინგის საფრთხეების შესახებ მასწავლებლები ესაუბრებოდნენ. ბუნებრივია მათაც გაიარეს გადამზადება და გაკვეთილი ჩასატარებლად შესაბამისი ინფორმაციაც მიეწოდათ. მე ვფიქრობ, რომ მასშტაბი იყო ძალიან დიდი და ეს დაგვეხმარა იმაში, რომ მთელი ქვეყნის მასშტაბზე არა მარტო მასშტაბლები იყვნენ ინფორმირებული, არამედ ძალიან ბევრი მასშტაბლები, ზოგი ახალგაზრდა და ირიბათ მათი მშობლებიც. და მე მგონი შეიტანა დიდი ცვლილი, როგორც ჩვენ ვეძახით, უსაფრთხო მიგრაციის ხელშეწყობის თვალსაზრისით. ამ პროექტით ჩვენ საქართველოში, აზერბაიჯანში და სომხეთში სასწავლო პროგრამა შევიმუშავეთ, რომელიც ტრაფიკინგის თემაზე ახალგაზრდების ინფორმირებას უზრუნველყოფს. ტრენინგი 1000-ზე მეტმა ადამიანმა გაიარა, რათა შემდგომ მოსწავლეებისთვის სრულყოფილი გაკვეთილი ჩაედარებინათ. გამოფენამ სტუმრებს 5-წლიანი მუშაობის შედეგები კიდევ უფრო ნათლად დაანახა. ტრაფიკინგის წინააღმდეგ ბრძოლა რამდენიმე მიმართულებით ხორციელდებოდა. ეს არის პრევენცია, მსხვერპლთა დაცვა, სისხლისამართლებრივი დევნა და თანამშრომლობა. მე წარმოადგენ მსხვერპლთა დაცვის ორგანიზაციას, სახელმწიფო კონტრაფიკინგის მსხვერპლთა დაცვის სახელმწიფო ფონდს, ხოლო მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციასთან ძალიან დიდი ხნის თანამშრომლობა გვაკავშირებს ამ პროექტის ფარგლებშიც და ასევე სხვა პროექტების ფარგლებშიც. 2000 წლიდან მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციამ ტრაფიკინგის პრევენციის მიზნით და მსხვერპლთა დასაცავად 15-ზე მეტი პროექტი განხორციელა. ორგანიზაცია თავის პარტნიორებთან ერთად ამ თემაზე მუშაობას ისევ გააგრძელებს.